მსოფლიო 2025-ის ორგანიზატორმა ერთად კონკურსაც უჭკუო უწოდა. ამ კრებაზე, რომელიც გადიოდა პირდაპირ ეთერში, კონკურსის ორგანიზატორმა წამოაყენა მის მექსიკა და განუცხადა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გოგონა არასაკმარისად აქვეყნებდა თავის სოციალურ ქსელებში კონკურსთან და ტაილანდთან დაკავშირებულ ინფორმაციას. რაზეც გოგონამ უპასუხა, რომ მას არ ჰქონდა უფლება მისი ქვეყნის წარმომადგენლების ნებართვის გარეშე ამის გაკეთება. ამ ფრაზას კი ორგანიზატორისგან მოყვა, რომ თუ კი შენი ქვეყნის წარმომადგენლებს უსმენ, ესე იგი შენ უჭკუო ხარო. რა თქმა უნდა, ამ სიტყვების გამო გოგონების უმრავლესობა აღშფოთდა, თავად ფატიმაც, ანუ მის მექსიკა, ეს კაცი ამას არ დაჯერდა და ძალიან უხეში ტონით ეუბნებოდა ამ გოგონას, რომ მას არ ჰქონდა უფლება საუბრის, როდესაც ის თავად ლაპარაკობდა და უხეშად რომ ვთქვათ, უთხრა, როდესაც მე ვსაუბრობ მოკიდეო. ორიგინალში მოვისმინე ეს ყველაფერი და ძალიან ცუდი შთაბეჭდილება დამჩა ამ ადამიანთან დაკავშირებით. აშკარად ძალიან ზემოდან უყურებდა ამ გოგონებს და ეგონა რომ ყველაფერი გავიდოდა. ამის გარდა მან კიდევ რამდენიმე შეურაცხყოფელი სიტყვა და აზრი გამოხატა გოგონებთან დაკავშირებით. დაცვასაც კი დაუძახა, რომ ფატიმა გაეძებებინათ დაბაზიდან, მაგრამ საბედნიეროდ სხვა გოგონებმაც დაუჭირეს ფატიმას მხარი და მათმა უმრავლესობამ დარბაზი დატოვა. ფატიმამ გააკეთა განაცადი იმასთან დაკავშირებით, რომ არავის არ აქვს უფლება ესე ხმა ჩააგდებინოს ქალს და რომ მსგავს ორგანიზაციებს მეტი პატივისცემა მოეთხოვებათ ქალების მიმართ. იქ კიდევ ძალიან ბევრი კარგი აზრი გამოხატა ამ გოგონამ, მაგრამ იმისთვის რომ ვიდეო არ გამეწელოს, შეგიძლიათ თქვენ თავად გადახვიდეთ და მოусვინოთ ამ უსაყვარლეს და უჭკვიანეს ადამიანს. რა თქმა უნდა, ამ ორგანიზატორს ეს ყველაფერი არ შეჩა ასე მარტივად და ბოდიშის მოხდა მოუწია და აი ასე ცხარე ცრემლებით ტიროდა კამერების წინაშე და ის ორგანიზატორობიდანაც კი გაათავისუფლეს უხეშობის გამო. მე პირადად ძალიან მიხარია, რომ სილამაზის კონკურსი მხოლოდ სილამაზის კონკურსი არ არის წელს და გოგონებს და ქალებს აქვთ მეტი ამბიციები იმასთან დაკავშირებით, რომ იყვნენ არა მხოლოდ ლამაზი თოჯინები, არამედ არ მისცენ უფლება მსგავს ადამიანებს, რომ ესე უხეშად ელაპარაკონ და უდიერად მოიხსენიონ ისინი.